საფეხბურთო კლუბი ბათუმის დინამო ახდენს სტიუარტთა მიღება გადამზადებას, რათა მოხდეს ბევრი ახალგაზრდის ჩართულობა დინამო ბათუმის მიერ ორგანიზებულ სხვადასხვა აქტივობებში. ჩვენ ყოველწლიურად ვახდენთ ასეთ მიღებას, გადამზადებას, რათა იყოს შესაბამისი რაოდენობა სტიუარდების, რომლებსაც შეეძლებათ უშუალოდ მონაწილეობა მიიღონ, იმუშაონ ჩვენთან ერთად და შექმნან ის გარემო, რომ რაც შეიძლება მეტად შეუქმნათ მოსულ გულშემატკივარს ის კომფორტი, რომ სტადიონზე მოსვლა იყოს მათთვის არა მხოლოდ კლუბზე გულშემატკივრობა, არამედ დიდი სიამოვნების მიღება. სტიუარდად მუშაობა ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ასევე ძალიან სასიამოვნო პროცესია. მიხარია, რომ საქართველშიც დაინერგა სტიუარდის პატივისცემა იმას, რომ ყველა გვემორჩილება, ჩვენს აზრს ითვალისწინებს და რაც მთავარია, ადამიანები თავისუფლად დაცულად უყურებენ ფეხბურთს, რაც მთავარია.